მოკლედ გამოაცხადებ. მარგო ლუჩკო! მოგიტანეს iPhone-ი? არავინ არ მომიტანა iPhone-ი. უნდა შეესაბამება. ხო. აი, სად იყავი, აბა? ვაი მე. რატო? მე ვიღავ ნაციონალურ მოძრაობის კლირო. კლირობაზე. ნაციონალურ მოძრაობის კლირო. კლირობაზე, ხო. აგიწერია, მოკლედ. არავინ. კლირო მამიწერია, სწორად რა ვთქვა? ხალხი მოვიდა. ჯერ ხალხი, აი მე საერთოდ ადამიანი ვარ, რომ აი ყველა საერთოდ სხვადასხვა ძალიან სწორად მიმიღო იმას. ყველა მოს მე ჩვენ გვიყავს უკრაინა, მაგრამ შენ ხარ მონა. არის კაკდაც, რა ქვია, რა ვარ? მონა. არა, რა ქვია? რაბინია. რაბინი ზაურ. და. არა, არა. იცი როგორ მითხრას? კაკდაც, პროვოკატორშა. ვაი, там сжечь на костре, да რაღაცები, მაგრამ ხო. გავიქეცი? გაიქეცი. მაგრამ ყველა სასაცილო ის არის, რომ აი ესეთ კუსებზე далеко не убежишь. გასაგებია, დაგეწივნე, ხო? ხო, კარგი, მოდით ნახო, დაეწივნენ თუ არა მარგოს და მაგრამ მაიცადეთ. რეკლამა მაინც გამოვიდა და ჩვენ ბატონო მელია, შეგიძლიათ თქვენი iPhone-ი მომართოთ ლიუბლიანას 5 პავილიონი 6. სანამ ბატონი მელია მოაცუცულებს iPhone-ს, მე ნანახი მაქვს ეს სიუჟეტი. ყურადღება მიაქციეთ იქ ერთი ძალიან კაი კაცი, მეტაშე კაი კაცია, რომელსაც ძალიან საინტერესო მდგომარეობაში გადაუვო მარგომ რაღაც. მაშ ასე ნახოთ მარგო ლუჩკოს რეპორტაჟი. მზად ვარ ხო? ესე იგი, ეხლა ვარ ზუსტად სპორტსასახლესთან, სადაც იმყოფება ნაციონალური მოძრაობის ყრილობა და აი ეს მისი დივიზი ამუშავოთ საქართველო. აუცილებლად მივახწევთ მიზანს, მიზანს, რომელიც გამიგო. ახეთ რამდენი ხალხი მოვიდა. რატომ მოხვედით აქ? მე? არ მე ვაკაში ვაპირებ მაჟორიტარად განჭევიღავ. მართლა? Здравствуйте. Как поживаете? Как вы? Хорошо. Разве оценивал? Шеуходри варна мисау. Чем оценива, чем оценива дарчеба. Кто разве оценивал? Чем шевизлия? Ара, ара, ვიцари оценива. Разве оценива? Оценив имазе, რომ კონდეს ისევ პატარა გამომცემლობა, როგორც ადრე და უშევდე ბავშვებისათვის წიგნებს. Разве оценивал? ჩვენ არ ოცნებობთ, ჩვენ ვიბრძვით, ვშრომობთ და ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ საქართველო იყოს ბედნიერი, საქართველო იყოს წარმატებული ქვეყანა. რაზე ოცნებობთ აქ? მე ცხოვრებაზეც მიოცნებია სხვათა შორის. უი, უი, გიგი უგულავა! უი, სიმპათიურია გიგი უგულავა. თქვენ ოცნებობთ? გემის გაბედნობაზე. და მინდოდა მომეშოვებია ის ვირთხები გემიდან, რომლებიც შემოპარულები იყვნენ და აი პარალელს ვავლებ. რაზე ოცნებობთ? Космонавтобус. Да. Пожалуйста, ко мне. Я тоже хочу фотку. Да? Я тоже, да? О. Ой, отлично. Потом на Мелия. Митхарит ехла. Разве оценивал? Сам сухаро да вот. Ситуа оценების раз наверное девальвация мохта да. Верс вегар оценивал. Укацава, раз пикроп садмиди საქართველო. გამარჯვებისკენ მივდივართ. რაზე ოცნებობ? ქვეყნის ერთიანობაზე. თქვენ პირადად რაზე ოცნებობ ბავშვობიდან? საქართველოს თავისუფლებაზე ოცნებობდი და ოცნებობ დღესაც. ფეხბურთს თუ უყურებთ? კი. აი საქართველოს და ბრაზილიის შორის ვინ მოიგებს, როგორ ფიქრობთ? მე ვფიქრობ, რომ ბრაზილია მოიგებს, მაგრამ მინდა რომ საქართველო მოიგოს. გამარჯობა გოდიში. და გარდამ ვიდრე უნდა. თუ შეიძლება მეტად აღარ იძლევა გივიდღე.
В таком наряде, где вы можете показать? Да. Никогда не одевал. Хорошо, спасибо. Я учту ваше мнение. Мне очень приятно. Смотрите, учите, где что надевать. Гоним цемен, эхла, унда малега, а вы к тебе, а кайдан.